მას ასე მეგობრებო, ასე ვთქვათ, სამ ნაწილიანი შეხვედრა მქონდა დღეს. მე პირადად ძალიან მომეწონა, მინდა მოვისმინო აზრი თქვენგან ბუნებრივია და ახლა იწყება, ასე ვთქვათ, ღია ფორმატი, შეკითხვები, აზრის გამოხატვა და მე მინდა ვთხოვო გაგას, რომელიც ასე ვთქვათ, თანაწამყვანია დღეს შემი, რომ აი ეს ვთქვათ, გაუძღვეს ლიტერატურულ მეთქი მუსიკალურ ნაწილს დღევანდელი საღამოსი, სადაც მე აშკარად დილეტანტი ვარ და ასევე თქვენ შეგიძლიათ ორივე კინოზეც ვისაუბროთ და მუსიკაზეც. მე უბრალოდ ერთ რამეს ვიტყვი მხოლოდ, რომ ჩემი აზრით სამივე ნაწილი ძალიან თავსებადია და ძალიან ორგანულად არის შეკრული. ეტყობა მეც მაგარკვეული ნიჭი ამ პროგრამების შეკვეთაში, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს არ იყო რაღაც ისე, მე მეგონა რომ შეიძლება უფრო ეკლექტიკური გამოვიდო და მაგრამ არ ვიცი თავიდან ბოლომდე ჩვენ ვნახეთ ერთი დიდი პოემა სიყვარულისა. ეს ჩემი პირადი ასეთი ხედვა. მაშ ასე, გაგა გადმოგცემ ახლა შენ სიტყვას. ძვირფასო საზოგადოება უპირველეს ყოვლისა მადლობას მოგახსენებთ აქ მოწვევისათვის, მობრძანებისათვის. ნამდვილად ღვთისწყალობით ყველაფერი შესდგა კარგად წარმატებით და მე ყველა დამსწრე საზოგადოებას აქ მადლობა მინდა უთხრა რომ მობრძანდით. და თქვენის ნებართვით ჩვენთან აქ ძალიან საპატიო სტუმრები იმყოფებიან, როგორც ვიცით, უცხოელები, სპეციალურად იტალიის საელჩოს წარმომადგენლობიდან და მინდა გადავცე ჩვენს იტალიელ მეგობარს, ბატონ ემანუელე კონტის სიტყვა. Emanuele, ti prego. Molto forte soprattutto il secondo filmato in cui si associava questa musica alla natura, penso georgiana e mondiale. მე ძალიან მომეწონა ეს საღამო და განსაკუთრებით მინდა გამოვყო მეორე ნაწილში ფილმი, რომელშიდაც ვიგრძენი ნამდვილი ქართული ტრადიცია და ჩემზე ძალიან როგორც აქ ჩამოსულ ტურისტზე ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა ამ ფილმმა. ძალიან დიდი გრძნობები მივიღა ამ ფილმის შედეგად. E volevo sapere se il compositore aveva preso ispirazione dalla natura, dalla forza della natura nell'appunto comporre questa musica. დაფიქრობ ამ ფილმი, ეს ფილმი რომელიც ჩვენ დღეს ვნახეთ, კომპოზიტორიც რა თქმა უნდა, როდესაც იქნებოდა ეს ფილმი, კომპოზიტორიც თავგონებული იქნებოდა არაჩვეულებრივი მუსიკით, იმიტომ რომ მეტად რთული იქნებოდა, რა თქმა უნდა, ფილმი რთული იყო შინაარსობრივად, აღქმადი იყო ძალიან კარგი და კომპოზიტორიც მეტად დატვირთული იქნებოდა, რომ შეეფერებინა, ასე ვთქვათ, ეს მუსიკა ამ ფილმისათვის. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ესეთი კულტურული საღამოები გაგრძელდება, მუსიკალური, ბატონმა გიამ თქვა, რომ ყოველთვის შეუძლიათ მოვიდნენ, ყოველთვის შეუძლიათ მოგიძღვნან აი ეს მუსიკა, რამაც ყველა ჩვენთაგანი აღფრთოვანებაში მოიყვანა ამ საღამოს. მინდა რომ დიდი შემოქმედებითი წარმატება გისურვოთ ერთობლივად და მხარდაჭერისათვის დიდი მადლობა ყველას, მათ შორის რა თქმა უნდა პრესკაფეს, რა თქმა უნდა გაზეთ ბათუმელებს და რა თქმა უნდა თეთრ კვადრატს. სერიოზული მუსიკა არის და სერიოზული შემსრულებელია გაგა. საზას სერიოზული მუსიკა თავადაც მოისმინეთ ახლა ამას ლაპარაკი და მით უმეტეს ახლა იტალიაში კიდე კონცერტს გააკეთებენ. და კარგი იქნება კიდე რომ ბათუმში ცოტა კარგი გრანდიოზული რაღაც კონცერტი გააკეთეს, ალბათ მომავლისთვის ეს ყველაფერი იქნება. და ერთი მალხაზისა და მამიას ფილმზე, ეს ფილმი შავი მასალა კარგა ხნის უკან მამია მომაწოდა და ეხლაც მაქვს კომპიუტერში შენახული, თავიდან ბოლომდე ზეპირად ვიცი, ესე ვთქვათ, ძალიან დიდი მასალა და ეხლა შეუკვეციათ და ეხლა ყველას მინდა მაინც ერთ მომენტზე გავამახვილოთ ყურადღება, როდესაც ის ასე ვთქვათ პოეტი კაცი, ვაჟას აკაკის ლექსებს რომელიც კითხულობს და ფიროსმანზე რომელიც საუბრობს. იქ სხვა შორის გამჟღავდა ერთი ისეთი საიდუმლოება, ერთ-ერთი გენიალური ლექსისა, რომელიც არის აკაკი წერეთლის სულიკო. და სხვათა შორის ჩვენთან რაც სულიკო დაიწერა, არის ესეთი მოარული თეზა და აზრი, თითქოს სულიკო არის აყვარლის საფლავის მაძებარი კაცი, რომელიც ღერის სულიკოზე და ეძებს სულიკოს საფლავს და სიმღერამ თავისთავად ეგ ლექსი ცოტა ისე ჩრდილში მიაგდო და სიმღერიდან გამოწვეული ეს აღტკინება სულიკოს საფლავის მაძებარი კაცისა, პოეტისა, სულ სხვა განზომილებაში გადაიყვანა აზრობრივად თვითონ ეს ლექსი და აი ამ ასე ვთქვათ სალოსი
პოეტი, მოყვარული ადამიანისა, ესე ვთქვათ, შერეკილი ადამიანისა, კარგი სახელწოდებით. სადღაც აჭარის მთებში გვეუბნება სიბრძნეს, რაზე არის ეგ ლექსი და რა სამებაზეა დაწერილი. ეხლა ის ხას უსვებს, რომ ეს სამება არის ვაჟა, ილია და აკაკი, მაგრამ თვითონ აკაკის ეს ძალიან მაგარი შედარება, მაგრამ თვითონ აკაკის ეს ლექსი მიძღვნილი აქვს სამებაზე. ძეღმერთი, მამა ღმერთი, ძეღმერთი და სული წმინდა და ის ვარდი ბულბული, რაზეც არის საუბარი ამ სამებაზე, ამაში ვლინდება ლექსის ბოლოს ყველაფერი და ამ სამების ძიებაზეა საუბარი და არა სულიკო საფლავის ძიებაზე. იმიტომ საფლავის ძიებაზე საერთოდ არ არის ეს ლექსი, ეს არის სამების ძიებაზე, ღვთაებრივი სამების ძიებაზე და რამდენად ნიჭიერია. აი ის ადამიანი და საერთოდ ის ზოგადად გლეხი კაცი, ასე ვთქვათ, მთებში, გენიალურ მთებში, სადაც ბუნებასთან ხარ ახლოს და გრძნობ გენიალური ლექსის გენიალურ ნაზრებს და რა ისე როგორც ჩვენ ესე აქეთ ამ ყოფი ადამიანები დამახინჯებულად გრძნობთ ამ ლექსს. აი ამაში იყო ეს გენიალობა და მაგარი ფილმია, კიდევ ერთხელ კეთვი. რა იცით, კადრები იმდენად ლამაზი იყო, რომ სულ დაგვაბიჯდა, რომ ამ ლამაზი მუსიკის ავტორის ის აგერ ჩვენთან გვერდად უყურებდით ამ ბუნებას, ამ ვარსკვლავიან ცას და ეს ყველაფერი აგერ აი ზის პიროვნება ჩვენს გვერდით და ამას ყველაფერს ქმნის. განსაკუთრებით ნიშანდობლები იყო სოფელი ვაიო და ის ადამიანები, რომელსაც შეეხებოდა ეს ფილმი. მე როდესაც ქალაქიდან დაღლილი ავდიოდი, ყოველთვის ამ ოჯახში შევივლედი და ვეცნობოდი იმ სამყაროს, რომელიც ამ ოჯახში იყო. ეს იყო სრულიად გულწრფელი სამყარო, შეიძლება ბევრისთვის მიუღებელი ჩვენთან სოფელშიც და ზოგადად საზოგადოებისათვის, რომ ესე უცოლშვილო ხალხი, აი უამრავი საქონელი, ფრინველი და ვინ არიან ეს ადამიანები? ხო არ გიქონდნენ თქვა ხშირად თქვა მის მოქმედება სერიოზულად, თუმცა მათი სამყარო თუ ჩაუღრმავდებოდით, იყო აბსოლუტურად გულწრფელი, სადა და განსაკუთრებით პოლიტიკოსებმა უნდა გაიგონ თუ სად არის სიხალოვასე და სად არის სულიერი სიმშვიდე და სად არის პატიოსნება. ეს არის ის სამყარო, რომელიც ჩვენ ეხლა უკვე ვნახეთ ტელეეკრანებთან, სულ ეხლახანს დაიღუპნენ ეს ადამიანები, მაგრამ დატოვეს ამ სოფელში კვალი თავისუფლების და დატოვეს იმ სამყაროსი, რომელსაც ალბათ წლები გავა და კიდევ ჩაუღრმავდებით და კიდევ ვერ გავიგებთ სრულად თუ რა ტიპის სამყარო იყო, რა სამყარო იყო, თუმცა ეს იყო ძალიან სამყარო, ძალიან პატარა, ესე ვთქვათ, ავტონომიური რაღაც ცხოვრებისეული წესი, რომელიც შეიძლება ბევრისთვის არ იყო ვთქვათ, გასაგები და მისაღები. მუსიკა, რომელიც ჩემთვის ძალიან სერიოზული იყო ამ ფილმისთვის, ეხლა ხალხური არ მინდოდა, იმიტომ რომ ძალიან იქნებოდა ფოლკლორული. მეორე კლასიკა არ მინდოდა, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან ტკბილი გამხდარიყო და ჯორჯიკას ზუსტად ეგ უთხარი, რომ გამიკეთე, რომ ფიქრის საშუალება მომწეს რა ფილმში და ჯორჯიკამ ისეთი რამე გააკეთა, რომელიც მე ახლა ეს შენიშნო ჯორჯიკას და ჩვენ აღისენებთ. არის გიორგი ჟორჟოლიანი, DJ ცნობილი, რომელსაც ჯეობარი მიყავდა და მე მგონია კინოში პირველად გააკეთა თუ რაღაც პირველი შემთხვევა და თვითონაც ძალიან ნერვიულობდა რა. მაგრამ გააკეთა ის, რაც მე მართლა იშვიათად არის, რომ ადრე ყოფილა ეგეთი შემთხვევა, სულ სხვა რამეს აგებ. აი ეს ლერი კიკნაძე, რომელიც სულ წერია, ეს ქუდის მუსიკის ეს არის ერთი ადამიანი და ეს მეორე ჯორჯიკა, რომელმაც არ ვიცი, ართოვანებული. და მართლა მე მგონია, რომ ფილმს უყურებს ადამიანი, აი მუსიკა ზუსტად გეხმარება უფრო კარგად მოусმინო. აღქმისთვის გეხმარება და არა ვთქვათ მუსიკას არ უსმენ. ხო, აი ეს არის. მე მაგალითად ახლა სულ არ მახსოვს მუსიკა, რომელიც იყო ამ ფილმში. მიყავ ხარ და ფონს გაძლევს ფიქრის და ყურადღების იმას. აი ეს აუცილებლად ეგ უნდა მეთქვა. გახსოვთ ხო ეს ცნობილი ბუდისტური გამოთქვა, საუკეთესო ხელისუფლება არის, არა, ძალიან ცუდია, როდესაც ხელისუფლება არ უყვართ. კარგი ხელისუფლებაა, რომელიც უყვართ, მაგრამ საუკეთესო ხელისუფლებაა, რომელსაც ვერ ამჩნევენო მის არსებობას. ხო, ამ ფილმში მე ახლა ვერ ვიხსენებ მუსიკას, მაგრამ ფილმი ხო აღვიქვი, კარგად. ესე იგი ეს მუსიკა ძალიან ორგანულად ჩაჟდა. ესეთი არის საერთოდ შემოქმედების არსი და ახლა იქ რაც იღებოდა სინამდვილეში
აქ ორი ფილმის ვარიანტი მიდიოდა. მოკლეზე რო ვთქვა, იმიტომ რომ იმ ადგილებში რაც გადაღება ხდებოდა, მე არ ვარ ნამყოფი და არც მინახე ეგ ადგილები. მხოლოდ კინოთი გავეცან და შემდგომ შეკრება რო ხდებოდა ფილმის და რაღაცა მაშინ ვეცნობოდი და ვკრიბავდით გარკვეულ პერიოდში ერთად. და ხატვარზე იყო ჩანაფიქრი რა, წასულ ხატვარზე. მაგრამ ბევრი იდეა ხდება რა. ისვალა ნაწარმოებმა და ეს მომენტი რა მიმართულება და მომენტი რომელიც კაცში ვშდები ხოლმე ეს იქა ჯვრის მონასტერი არის. იქ რაღაც შეხვედრა ხატვის ხატვართან ასე რომ თქვა რაღაცა სივრცეში შემოსვლა გასვლა რა მოხდეს რა შემკრები რა და შრომა იყო და თუ ამ ნაშრომმა რაიმე ესთეტიური და კიდევ ფიქრიანი რამ გააჩინა თუნ 5 წუთი ჩვენ მადლიერი ვართ. დღევანდელი საღამო შედგა დავისვენეთ ამ სიცხიდან, ამ პოლიტიკისაგან, დაძაბულობისაგან ერთი ლამაზი საღამო გავატარეთ ამ ლამაზ ქალაქში და მე მინდა გთხოვოთ ყველას რომ ითანამშრომეთ ჩვენს პროექტთან, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება ახალი ხალხი, ახალი იდეები. აი თქვენ დღეს ახსენეთ რომ არის ფილმი უკვე მზად მამა თქვენზე, რომ მეორე დიდი პრიმიტივისტი ფიროსმანის შემდეგ. რატო არ უნდა გაუშვათ ეს ფილმი აქ? ეს იდეები მოგვაწოდეთ, ასლანი აქ არის, ნანა აქ არის, პრესკაპე აქ არის. მე თქვენ გაკარგულებაში ვართ რომ აქ კიდევ ლამაზი საღამოები კიდევ გქონდეს. აი თანამშრომლობისკენ მოგიწოდებთ. ახლა გაგაიტყვის და ამით დავასრულოთ. აი ბატონმა გიამ აღნიშნა რომ არაჩვეულებრივი იდეა დაიბადა თუნდაც ფილმზე რომელიც ეხება ბატონ ჰასან ხელიმიშის შემოქმედებას და მევხვთა წილად ბენიერება ქალბატონ აიდა აბუსერიძის მეშვეობით გამეცნო ქალბატონი ნარიმა და სწორედ მისი მამის ბატონ ჰასანის შემოქმედება თარგმნა იტალიურად მისი რამოდენიმე ლექსი რომელიც ღვთისმშობლობით შემდგომ საქართველოს საელჩოსთან ერთად იტალიაში დაიბეჭდება ერთ-ერთ პრესტიჟულ რომის გაზეთში და ამით ექნება შესაძლებლობა გაეცნოს ბატონ ჰასანის შემოქმედებას იტალიელი მსმენელი და მკითხველი მის შემოქმედებას რაც ფიქრობ აჭარის რეგიონისათვის ერთ-ერთი ყველაზე მეტად გადადგმული ნაბიჯი იქნება და მნიშვნელოვანი კულტურული ურთიერთობის გაღრმავის საწინდარი გახდება ყოველივე ეს. მე კიდევ ისხა დამრჩენია მადლობა გითხრათ ყველას დღეს აქ მობრძანებისათვის და მადლობა ბათუმს და ნამდვილად არ მოველოდი თუ ასეთი წარმატებით შესდგებოდა ჩვენი საღამო. ანუ მოლოდის გადააჭრება ყოველივე. მხოლოდ ერთ სიტყვი რომ ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით. მე შევიძინე კარგი მეგობრები თქვენი სახით. და ღმერთს მინდა ვთხოვო რომ აი ჭეშმარიტ გზაზე დაგვაყენოს რა ასე რო ვთქვათ. აი ამით მინდა ბოლოს ეს ხო აი ეს მინდა თქვა. ყველას დიდი მადლობა. პრესკაფე.jp ვებსაიტი და მორიგი შეხვედრის თაობაზე შეგიძლიათ ან აქ გაიგოთ ან Facebook-ზე ან ვებსაიტზე პრესკაფე.jp-ზე.